Patrice, შემდეგ rubrica și că უკვე parlamentul zevi sau urât. Ufro zustat, ახალ ინიციატივა რომლის თანახმად თანამდებობის პირთა შესახებ არსებული ნებისმიერი პერსონალური მონაცემი, კერძო პირის შესახებ არსებულ ინფორმაციასთანაა გათანაბრებული. Და დაინტერესების შემთხვევაში ავტომატურ გაცემას არ ექვემდებარება. Უფრო მარტივად ადამიანურად თუ ვიტყვით, ახალი კანონპროექტი საჯარო მოხელის ხელფასის, პრემიისა და სხვა პერსონალური მონაცემის შესახებ ინფორმაციას დახურავს. Patrice-ში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი ეკა ბუკუჩა. Sagam și dobi să ai cam, adu-mă, murzaim, bistuis, tu mi-i rebe, nahan, ca un proiect, se zice, didi ga sartobi, ma uga kaldeba, tu mi-am dini premierul, a ceară, vesc, șirat, helpasip, se zice, am să-i dar gavor cuvânt, rasul gavor cuvânt, ide să ceară, mohi lepse. Pirul lucși, didi ma adu-mă, tu ai sat vis, rat ca unda, și am aș putea veli cu inițiativa romelice, parlamentul și osșesului, da, tam de obispire bișe informație, dacă însă cu trebuie mati finanțuri, hargiu din acele șe sahib informație, ich nevoda da hurule, tumca, gușin da dres, conda șe hodra parlamenti, iurdul comitet tan, da justiții sa ministru sa armomat galeptan, da gadat clarom agnișnuli muhli, dar ceba sa cartul zogad administrațiul codexi, da tam de obispire bișe sahib informație, cu al dar ceba ria. Tot în care se gavi morge, practic, ăla este și uzlia gavi tot. Magra, mai îți spune câte hot. Martele, canon proiecti, agar ixeva canonat. Magra, sair tot ram camu iți uiat că ni-a zis, este tii canon proiecti sair tii insire. Ratom, ratom, gadat cu ites, uite, ratom da daie hura tragați informații. Es ce au lebrui moli n-aram, nu te-ai spus, sofiliu și arsat, asta ți-a xis informații, ar risaidu. Საერთაშორისო პრაქტიკასთან მიმართებაში სხვადასხვა სიტუაცია გვაქვს, არის ქვეყნები, სადაც ესეთი ინფორმაცია არის პირადი საიდუმლოება და მათი გაცემა არის აკრძალული, თუმცა იმ პირობებში, როდესაც საზოგადოების ინტერესი არის მაღალი ქვეყანაში და როდესაც ხდება დემოკრატიული პრინციპების დამკვიდრება, ჩვენს ორგანიზაციას და იმ ყველა ორგანიზაციას, რომელიც იყო ჩართული ამ მოლაპარაკების პროცესში, მიგვაჩნია, რომ აღნიშნული თემა აუცილებლად უნდა იყოს ღია და ყველას უნდა ხელმოუწოდოს თანამდებობის პირების შესახებ ინფორმაცია. Პრინციპში საქართველოში არის სიტუაცია საკმაოდ უცნაური ამ თვალსაზრისით. Მიუხედავად იმისა, თქვა დარჩა ეს მუხლი, როგორც არის, მაინც ხშირ შემთხვევაში რამდენიმეთაც მე ვიცი, ჭირს ამ ინფორმაციის გამოთხოვნა, არის რაღაც პრობლემები ამასთან დაკავშირებით. Კი ბატონო. ხელისუფლების პოზიცია ამასთან დაკავშირებით იყო ის, რომ ეს ცვლილება გამოიწვია მხოლოდ იმან, რომ ძალაში შევიდა პერსონალურ მონაცემების დაცვის შესახებ კანონი და იმისათვის, რომ არ მომხდარიყო ნორმების დუბლირება, საჭირო გახდა ზოგადად ადმინისტრაციულ კოდექსში გარკვეული ცვლილებების შეტანა. Მათ შორის მოხდა ეს 54 მუხლი. Თუმცა პრაქტიკაში იყო ძალიან ბევრი პრობლემა ზოგადად აი ამ თანამდებობის პირების შესახებ ინფორმაციასთან დაკავშირებით და ჩვენ მქონდა ესეთი პოზიცია, რომ ამ მუხლის ამოღებით პრაქტიკულად შეუძლებელი გახდებოდა თანამდებობის პირების შესახებ რაიმე ინფორმაციის მიღება. პრაქტიკაში ზოგიერთი საჯარო დაწესებულება გასცემდა ამ ინფორმაციას, ზოგიერთი უარს ამბობდა, ხოლო ამ მუხლის ამოღებით საერთოდ შეუძლებელი გახდებოდა რაიმე სახის ინფორმაციის მიღება. რა შეიძლება ინფორმაციას ჩვენ შესახებ? ბოლო ხანებში ამ თვალსაზრისით არც ისე სასიამოვნო ინფორმაცია ვრცელდება, თქო. სახელმწიფომ ძალიან ბევრი იცის ჩვენზე, როგორც ჩანს და კიდევ უფრო მეტის გაგება იცის. აი, ამის ბალანსი როგორ უნდა დადგინდეს? Ჩვენ არა ვართ საჯარო მოხელეები, ჩვენ არა გვაქვს არანაირი ვალდებულება საქართველოს მოსახლეობის წინაშე, ჩვენთვის ცხოვრობთ უბრალოდ, მაგრამ თქო იგივე საგამოძიებო კანონში იყო თუ არ ცდებით ცვლილება, რომელთაც გამოძიებას ეძლეოდა უფლება, თქო შეესწავლა ჩვენი კერძო მიმოწერა, ესე თქო. Am tot să zic, tu gama sorda, am tot. Dacă ți-ai spus, mi-e bumul, mi-e ceva, mi-e ceva, Personalul მონაცემების am învățat ușe să hep canoni, i tuali cineps, pirom ne bișe să hep informații și grobas. Adre tu es informația, ce înșe să hep informația, i o mimo pantul is hoada sau sa geru dați se bule bipși, e hlau cu es gaertian negoda, ertian sa hep i kneba și nahuli bazași. Rad ce e heba, ce înșe să hep informații și grobas. Sam tu harot, ce înveți în arde că văd ultima surum. Și măsuri o sensitivuri informații, tam ușa bis să ragați apuțulebi, tumța, anul de blobam, mai înț gai, helisuplebam, es inițiativa mai înț gai, dar da, ce înșe să hep micneba și grobului set informația, romelice heba religiur, sexualur, sau zogadru politicur, da, să șem de. Ai, mai găsesc că
zustat, ramdeni mi arsese didi khnistin, chem shoblebtan, chem shoblebis binashis, as mesvali chatsareli, murot kartsvorob. Mi vida ori sandomiani, ar vici rokemas patrulis tanamshobit, urnis inspektori da. Ძალიან უცნაური რაღაცები კითხეს, ანუ დაიწყეს დადგენა, ვინსაც მუშაობს, რა საკეთებს, რა შემოსავალი აქვს. Და მათ შორის პოლიტიკური კითხვებიც იყო. რამდენად აქვს უფლება სახელმწიფოს ესეთი ტიპის ინფორმაცია, ეს ველურად შეაგროვოს, ეს სახლში გივარდებიან პრაქტიკულად. როგორც წესი, საერთოდ უბნის ინსპექტორები დადიან ხოლმე ესეთი შემოწმების სახით და შეიძლება ვთქვათ გამოკითხონ ინფორმაცია, ვინსაც მუშაობს და ასე შემდეგ. Თუმცა ისეთი კითხვების დასმა რა არის ჩემი პოლიტიკური ინტერესი ან სხვა კიდევ რაიმე საზოგადოებრივი ინტერესი, რა თქმა უნდა, ამის უფლება მათ არ აქვთ და ყველა ადამიანს აქვს უფლება განაცხადოს, რომ მას არ სურს ასეთი ინფორმაციის გაცემა. Ძალიან დიდი მადლობა, ეკლავ, ესე იგი გადავრჩით, ფაქტიურად შეგვიძლია გავარკვიოთ ესე ჩვენ სახელმწიფო. Კი, კი, საკმაოდ კარგი შედეგიანი იყო შეხვედრა, გარდა ამისა, იყო რამოდენიმე. Რატომ ისე რა, ერთიც უნდა ჩაგიკითხოთ, რატომ დაგთანხმდნენ? Როგორ წესი არის ჩვენს ხოლმე ხელისუფლება ესეთ სირბილეს, როგორც გადაწყვეტს, ისე გააკეთებს ხოლმე. Ну, ახლა პარლამენტი ხელისუფლების ნაწილია ამ შემთხვევაში. Პირველ რიგში მე მიმაჩნია, რომ ეს იყო სამოქალაქო საზოგადოებისა და მედიის მხრიდან საკმაოდ ესაა დროული რეაქცია და ჩვენ ესე ვთქვათ საკმაოდ დროულად და ეფექტურად გავაპროტესტეთ ეს ცვლილება. დარწმუნებული ვარ, ამას მოყვებოდა სერიოზული აჟიოტაჟი და ეს იქნებოდა დიდი განხილვის საგანი. Da, tu, რა თქმა უნდა, სახელისუფლების მიზანი არ იყო, რომ დავიდან გაესაიდუმლოებინა ეს ინფორმაცია, რა თქმა უნდა, დარჩა ესე. Ძალიან დიდი მადლობა, ეკა ბოკუჩოვა, საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოს წარმომადგენელი იყო ჩვენთან, როგორც აღმოჩნდა. Ajutajii români s-au tehili cu amamata sub sedmeti augusta, Robert Sikna Heli suprebaze Kavi Marchu, Cezli Vesit, Cosmi Varcie, Sarasgar, Cosmi Varcie, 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 Cosm